ბეთინაიბანი შული არფლობს ინფორმაციას იმის შესახებ, რატომ შეუჩერეს ფრენის ლიცენზია მის თვითმფრინავსა და ვერტმფრენს ეკონომიკის მინისტრის ვერა ქობალიას დანმარტებით. ივანიშვილი, საფრენი აპარატები ევროკავშირის სტანდარტებს არ შეესაბამება. საუბარია კომპანია ავიასერვისის კუთვნილ საფრენ საშუალებებზე ერთ თვითმფრინავსა და ერთ ვერტმფრენზე, რომლითაც ივანიშვილი სარგებლობდა. აღსანიშნავია, რომ ეს ფაქტი ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლიდან რამდენიმე დღეში მოხდა, თუმცა ამ დრომდე არ გახმაურებულა. ვერტმფრენებით ივანიშვილი თეთრი პეპლის საწინააღმდეგო ღონისძიებებს ახორციელებდა. თეთრი პეპელა, რომელსაც ასევე ამერიკულ მავნებელს უწოდებენ, რამდენიმე წელია დასავლეთ საქართველოსთვის სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. ანადგურებს მცენარეებს, სახლებში შედის და კედლებში ბინადრდება. პეპელას დაუბრუნდეთ, რომელიც საშინილებაა, რა თქმა უნდა, და მე ძალიან განვიცდი ამ საკითხს და განვიცდი, მე რაც შემეძლო მაშინ და როგორც შემეძლო და სოფლმეურნეობის სამინისტროსთანაც ვცდილობდით კოორდინაციას. მოგეხსენებათ, შანწინ ვერტალიოტი დაინტრა ჩემი, რომელიც წამლავდა და მაშინ შედარებით მიყვავდა ჩვენ უკვე პროცესი გამოსორებისკენ. რომ არა ავარია, რაც მოხდა, პილოტმა არასოდეთი მოქმედა და ვერტალიოტი შემოვარდა. მე ახლა შემომყავდა ამ სეზონისთვის ვერტალიოტი გაზაფხულზე უნდა შემომეყვანა. მაგრამ ლიცენზიაც აგვართვეს და რატომ არ ვიცი.